10 წლიანი გარანტია. ჩვენ ამ 10 წლიან გარანტიას რატო ვიძახით, იცი? ჩვენ ვიცით ავტომობილი რა ხარისხისაა და ჩვენ არ გვაქვს პრობლემა, რომ რამე გაფუშდეს, შევაკეთებთ, ხო? მოდი, ახლა ეს ავტომობილი შემოიყვანე. აი, რამდენი ხანი ელოდა ამას მოდი ესე შემოიყვანე. აი, ანი, რა გვარია? ლუკა? ავტომობილი. არ ვიცი. ანი, ეს რა გვარია ეს ავტომობილი? ჰონში EQM5. აი ეს ის ავტომობილია, სადაც 30 კაცი ჯდება, ხო? დიახ, ეგ არის. და ადამიან ერთმა თქვა, მეო მეგრელები მომატყუებენო კაცო და დაუწერია Facebook-ზე რომ ისო 30 კაციო რო დაჯდაო, არ ჩაეტეოდაო. შანსი არ არისო. აქედან ეტყობა შედიოდნენ და იქიდან გამოდიოდნენ. აი ჭკვიანი კაცი ამოიცნო ხო ხედავ. მოდი, დათო. შევხედოთ უკან სივრცე. უყურე. ეს არის დღეს ეს არის ჩვენი ჰონჩი ბატონო. ჩვენი ჰონჩი ნომერ პირველი. ნომერ პირველი. 100% ელექტრო და უკან შეხედეთ. ლუკა მოდი ევა ბიძია. აი უყურეთ რა დავბრძანდით. აი შეხედეთ. ეს არის ის ხონჩი, რომელიც ჩვენ ასობით გავყიდეთ. ძალიან ბევრი გავყიდეთ. და ძალიან დიდი მოთხოვნაა და ეს არის უკვე 26 წლის მოდელი. და 26 წლის მოდელი შემოიყვანა დიდი რაოდენობით მათე მოტორსმა, ხო? არა პრობლემა. როგორც ეს, ანი ისე ხონჩიც. ყველაზე მთავარი ის არის, რომ რამდენიც გავყიდეთ ბატონო გელა, იმდენი კმაყოფილი მომხმარებელი გვყავს. დღეს ჩავწერე მე ვიდეო, თქვენც ნახეთ ეგ, როგორი კმაყოფილი არის ამითი მოსახლეობა. ძალიან კმაყოფილი გვყავს მოსახლეობა. ავტომობილი არის უნაკლო, არის ძალიან კომფორტული გამოსაყენებლად, სრულად ელექტრო და რაც მთავარია ხარჯი არ აქვს. როგორ არის? 610 კილომეტრს როცა გადის ავტომობილი დათო, ეს არის საუკეთესო. 600.